მოგესალმებით 14 საათზე შაბათ ეთერშია საფეხბურთო ტაიმაუტი ვლადიმერ გუცაევთან ერთად. საქართველოს ნაკრების ერთა ლიგაზე გამოსვლის შემდეგ უკვე საერთაშორისო ასპარეზზე გამოდიან ქართული კლუბები. ძალიან მალე დაიწყება ახალი სეზონი ევროტურნირებზე და ერთბაშად 4 ქართული გუნდი ჩაებმება ბრძოლაში და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ისინი მაქსიმალურად შორს გააღწევენ და იქნება ასრულდეს ჩვენი ოცნება და ჯგუფურ ეტაპზეც მოხვდეს. Romelimi Madgani, ne-ați promis meti, ne-ați promis unde au câte sieda. Ce ne trebuie în delegație, mi-s tavari tema, sorry, de sicneba, ce ne clube bis gamosla, eurotuni repse, starti, ce ne gunde bisa, dres or club ze visa obra, ce saris saburtalo, de saris corizdila, patronovat, ce ne smoge salme bis, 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 saburtalo, star madgen lebi, arian, ce ne tan studiași, saris tavari, ce ne lulașa nozadze, da, guram goșteliani, saburtalo, permuteli, s-a interesat madgan, rogorem za deba gundi, ai am conference ligi, sa pirueli etapistus, sadat saburtalo, da, opiris pe deba albanetis, Partizans. Mă tot nu văd. Când am ocazia să-i trăiesc, să văd și trăiesc, dar șemnec pe oricine. Mă tot salme bine. Telemacure Belsta, rad că unde dan s-a interesat, mogi salme bine. Dan s-a interesat perioadii dat gai, clas, a cât o sfer ce vitoro. Gavi da, hoi, ti tu e, na creba, ragaț, ti din abici gada, ga ce mi s-a zrit, ti vitoro ga, hara, ge, ti. Gusie matkivari, ga, hara, teli ca cartelul, ga, hara, ki devi mitro, piro, adgil zevarda. Cu a realuri șanse, a avut pirueli adgili, ce în jgubși, e grat, mă de zan ca gheas. Am doneze, nagrebis doneze, magram, ara, naglebi s-a interesuat, da, ar naglebi prestizulia, este Europul turnirebi, ce în clube biste, se mitoro, ara, da, s-a mai lero, bolo period, ce este bolo clebi, pactiura, ce nu era pe sfera rochete, tam turnirebi, radzan, sadzhenia, arda, tu gindarușen, cuegana, ისევ გახდეთ საფეხბურთო ქვეყანა ევროპაში და მსოფლიოში აუცილებლად კლუბებს უნდა პატარა წარმატება. პატარა კი არა, ნუ ჩემის აზრით ეს სამი ეტაპი ამ დონეზე მაინც უნდა გახვიდე, იმიტომ რომ არ არის თქვა ეხლა ამ ტურნირში ისეთი გუნდები, რომლებიც ვერ გამოგლავდება ჩვენი ფეხბურთელები და ჩვენი ის. უბრალოდ ალბათ რაღაცა გჭირდება უფრო აი დაკომპლექტება გუნდების. აი აქედან მინდა დავიწყო ეხლა ესა და ბატონ ლაშასთანმა პირველი კითხვა. აი როგორ გძნობ ახლა თქვენი გუნდი არის მაგისთვის მზად რომ რაღაც ეტაპი ერთი ძალიან სერიოზული მოწინააღმდეგეა ეს ალბანეთის პარტიზანი, იმიტომ რომ ერთ-ერთი პოპულარული გუნდი ალბანეთში, ახლა ალბანეთი თქვათ არ არის გრანდებში, მაგრამ იმასაც ვერ ვიტყვით რომ ცუდ ფეხბურთს თამაშობენ, კაი ფეხბურთელები ყავთ. Европашит самошобен кай клубებში მაგათი ფეხბურთელები და საერთოდ თულიან ამ ფეხბურთს. აი გააქტივის იმედი რომ გავიაროთ ის და მე ერთი ორი ეტაპი მაინც კიდევ გახვიდეთ. აი ამისთვის ხარ დაკომპლექტებულები, აპირებთ გაძლიერებას და ესე შემდეგ. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მინდა წარმატებები უსურვო ყველა ქართულ გუნდს წლემდელ ევროასპარეზზე. რა შეეხება ჩვენს გუნდს, რასაკვირველია, ვიბრძოლებთ ამ ყველაფრისთვის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. არ არის ადვილი, თუმცა დღევანდელ ფეხბურთში ყველასთან შეიძლება თამაში. ალბანეთის გუნდი ძალიან კარგი გუნდია, ეს ტირანა წლებია უკვე ევროპაზე თამაშობს და გამოცდილი გუნდია, თუმცა ჩვენს მოგვიწია ევროპაზე თამაში, რამოდენიმე ისეთი კარგი თამაში ჩავატარეთ, თუნდაც შერიფი ავიღოთ თავის დროზე, რამოდენიმე წლის წინ გავაგდეთ ეს გუნდი. Ერთ-ერთი ეტაპიდან და რასაკვირველი ხა ცოცხალი ორგანიზმია გუნდი და ყოველთვის საჭიროებს განახლებას, გაძლიერებას. ჩვენს მუშაობთ წერტილოვნად, რომ შევივსოთ, ასე ვთქვა, და დავიმატოთ ახალი ფეხბურთელები და იმის იმედიც მაქვს, რომ და მჯერა, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ ბარიერის გადალახვაც და ნუ შემდეგ წინ და წინ სიარული რა. Ai răbdare să seriozul ești, așa că da, pe multele mi se mă conos. Tu geru ara udia, da, am etapze, e galorit sculia. Ara, aris, intensivuri mă la parakeba, ce în Hemzone oba sta neitat, va pide pe gazliere bas, on nu e ha cetilov na tase utcoa, da, mi dis mă la parakebe bi, ahlo mă val și da uima te tramă de nimic. Ar putea să matcham de muhte, mă hoi, scola pe el, cum nu știu, stilo, stilo, trom, ki matcham de muhte, sta gazliere de. Gura, mrai, da, pe urmă, formă și cu temat, cu ei ne-ați rit. Gundi, mai partizante, da, pe lispire, bas, gumelit, sașina o armează, gai martebat, pe lișe, șuit, iblis. Mogesam, mi-am uitat, mi-am uitat, mi-am uitat, mi-am uitat, mi-am uitat,
ყველა ქართულ გუნდს უსურვებ წარმატებას და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ავიხდენთ იმოცნებას და რომელიმე გუნდი შევა ესე რომ ვთქვათ ჯგუფურ ეტაპზე უკვე. Რაც შეეხება გუნდის ფორმას, სულ ახლა ხან შემოუერთდი მე. Da, ori tamăși ce atare, am o asta, ieri ce am zis, iau tcoaro, uncim și veni, ieri ganț oba, bice, bice, au zis, uliat, motivele bule, biar ia nimic, tu ești tu, ești tamăși, s-a li încargat ce au atarut, ești cartul ei, ha, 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 ძალიან ახლოს ვიყავით მოგებასთან სამწუხაროდ ფრედ ვითამაშეთ და ესე რომ ვთქვათ გუნდში ანუ ამაღლებული განწყობა ასე რომ ვთქვათ მაინც სამი თამაშია წაუგებლა მიმდივარ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს გაგყვება ამ თამაშს. ხო, ჩემს სათქოში შესწორება შევიტან მე თბილისში მატჩი ახსენე გორში უმასპინძლებს ხო? პარტიზანს. გორში იქნება შეხვედრა სამუთაოსა და პარტიზანს შორის. ლაშა, აი მე მაინტერესებს ხო აი გურამა თქვა რომ ახალი მისულია გუნდში და თქვენც სულ ახლახანს დაინიშნეთ თავად ცოლად. აი პირველ რიგში რა ცვლილებები შეიტანეთ გუნდის თამაში, საქმიანობაში, საჭირო იყო თუ არა ამის გაკეთება და საერთოდ აი თქვენი ხედვა დღევანდელი სამურთალოსი როგორია? Ну, პირველ რიგში მადლობა მინდა ლევან კორღალძეს მოუხადო, მან დაიწყო ეს ჩემპიონატი და მის დაკომპლექტებულია ჩვენთან ერთად რა საკვირველია სტავთან ერთად ეს გუნდი. Ar გამჭირვებია ადაპტირება გუნდთან, იმიტომ რომ დიდი ხანია ამ გუნდში ვმუშაობ, ფაქტიურად ჩემი ოჯახივით არის ეს კლუბი საბურთალო და კორექტივები ხა დიდი კორექტივები არ შემიტანია, იმიტომ რომ არც დრო იყო ამისი და ჯერჯერობით ორი ფეხბურთელი დავიმატეთ, გურამ გოშთელიანი და ჯინჯოლავა გიორგი, რომლებიც საბურთალოს აღზრდილები არიან. Კიდევ განმეორდები რომ ვცდილობთ კიდევ ფეხბურთელების დამატებას და რაღაც კოლექტივებს აი გზა და გზა მე უფრო შევიტანთ ამ თამაშში და რა ვიცი ეს არის ჯერჯერობით რა შემიძლია გითხრათ. ხო, მეტოქე რამდენად არის თქვენს მხრიდან შესწავლილი ხომ პარტიზანის შედეგები ვნახე ევროტურნირებზე და მაქსიმუმ ერთი წრე გაიარონ და მეორე წრე არის მათი ყველაზე ისეთი. Ანუ შედეგების გამოსილება აქვს, მაგრამ შედეგების მიხედვით მანდამაინც ვერ ბრწყინავენ. Რა სტილის გუნდია თუ გაქვთ შესწავლილი? Მე შემადგენლობა ვნახე და ეხლა ნაცნობი სახე ბევრი ვერ დავინახე. Ასე რომ ისე რომ ვთქვათ რომ გადაულახავი ბარიერიაო, ეს რა თქმა უნდა არ არის. Არა, ესე არ არის, თუმცა ძლიერი გუნდია, ფიზიკურად ძლიერი ბიჭები არიან ზოგადად, ეხლა ცნობილი არავინ ისეთი არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ისწავლა ყველა თამაში და ყავთ ლეგიონერები, ცხრა ახალი ფეხბურთელი დაიმატეს. Ზოგადი ინფორმაცია გონდა, დღეს ვასრულებთ უკვე დეტალურ შესწავლას მოწინააღმდეგის და ხვალიდან უკვე შეგვეძლება ზუსტი რაღაცების ასე ვთქვათ გამოტანა ფეხბურთელებამდეც და მოდებ უკვე მოემზადებით ამ თამაშისთვის. Ძალიან კარგი. Და კი, ზოგადად გეგმებზე ისაუბრეთ, მაგრამ აი მაინც გულის სიღრმეში გურამ აი თქვენი მიზანი აი ამ ევროტურნირებზე რა არის თქვენი გუნდის, აი თქვენი აზრით. Და აი თუ შეგიძლიათ გითხრათ რომ აი შესაძლებლობებიდან გამომდინარე აი ამ კითხვაზე რომ გაგვცეთ პასუხი, აი საბუთალოს რა შეუძლია. Ისე არის ზოგადად ჩემი ოცნება არის რომ ამ გუნდთან ერთად მოვახერხო ხო ეს და ჯგუფურ ეტაპში ვითამაშოთ ასე და მაგიტო ესე ნაჩქარება დაუბრუნდი ისე საბუთალოში. რა ძალიან მინდა ამ თამაშების თამაში და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ყველაფერს ვიჟამრო რაც შეიძლება წინ და წინ გავიდეთ, რა თქმა უნდა, ჩემ გუნდთან ერთად და იცი რა არის, როცა ესეთ კითხვას მისვა, მე ყოველთვის ყველაზე მაღალ შედეგზე ვფიქრობ ყოველთვის, ანუ არ ვცვლი რომ ეხლა რომ ვთქვა რომ ორი ეტაპი გადავლახო და კაი იქნება, არა, ანუ მინდა რომ იქ შევიდე, იქ მაქვს მოტივაცია და ძანარჩენ შევხედავთ რა იქნება. Ლაშა, აი ეხლა ჩემპიონატი მიდის საქართველოსი და ძალიან საინტერესოდ მიდის. Კერძოდ ეხლა ყველა ვნახეთ თამაში ბათუმში. ძალიან ისეთი შთამბეჭდავი თამაში იყო. აი თქვენ მაინც გეგმაში გაქვთ, ისე უნდა მოხდეთ ამ UEFA-ს ჯგუფში, ხო? მაგრამ ნუ მოხდა ისე, რომ გაგრასთან, რომელიც უნდა მოგეგოთ ფაქტიურად და უგებდით სამი წელს, დამთავრეთ ფრე, რომელიც კიდევ უფრო ჩამოგწიათ ამ ზონაში მოსახვედრა. აი ძალიან ხო სერიოზულად აპირებთ, რომ იბრძოლოთ ამ UEFA-ს
turnirebshi iseu momoaltelsats miirot monatsileobo. Eh, ძალიან დრამატული თამაში იყო გაგრასთან. Am წუხაროთ 3-1 ვიგებით 97 წუთამდე და ნუ გაგვითანაბრეს ორი ქულა დავკარგეთ. Თუმცა ფეხბურთია ხდება ესეთი რაღაცები მოგეხსენებათ და am წუხაროთ მოხდა ამ თამაშიც რა მაგრამ ამისგან ტრაგედიას ნამდვილად არ შევქმნით, გავაანალიზეთ ეს თამაში. Სერიოზულად იბრძოლებ და გასაკვირველია, სერიოზულად იბრძოლებ ევროზონაში რომ შევიდეთ და ისე დავიდეთ, ასე ვთქვათ, ევროთასებზე. Ფაქტიურად ახლა რო გადავხედოთ საქართველოს ჩემპიონატს, ბათუმმა ისეთი ძლიერი ნაბიჯი გადადგა, ხო, პირველ ადგილზე და ძალიან დიდი სხვაობა აქვს გუნდებში. დანარჩენი გუნდებთან ყველასთან შეგიძლიათ რომ იბრძოლოთ და მეორე ადგილიც და მესამე ადგილიც მოიპოვოთ. რეალურად 16 ტურია დარჩენილი, ანუ ყველაფერი წინ არის და ყველაფრის შანსი გვაქვს, ასე ვთქვათ. Ai zăcat la șaură, rog, șaură, gilia, ce a fost, ai zăcat la șaură, Halchit suprometi, dadi suque stadionze, gunde bit speurat uketarian da complectebule, didi gamostileba mires gunde mamt lepsida, auc mesfi cropro, mama tebulia. Tone. Tone, asupra ta. Echla, da? Ce mi-i gata se mai go, etel telavši, mirec autobuši, tai kve sa obret, stele, sve sa obret, prezidente, gunde. Ყველაზე დიდი მტკივნეული რაღაცა, რასაც მე მოусვინე, არის ინფრასტრუქტურა. Იმიტომ რომ თუ არ აქვს მინდვრები სავარჯიშო, თუ არ აქვს იმის პირობები, აი მაგალითად თელავი დღემდე თამაშობს რეგბის სტადიონზე, თქვა წყალტუბოდადის სავარჯიშოთ ზესტაფონში ყოველდღე და ესე შემდეგ. Ერთი თქვენთან როგორ არის ეს ისა და აი რამდენად აუცილებელია ახლა მუშაობისთვის ტრენერისთვის მაგალითად რომ ეს დალაგებული ინფრასტრუქტურა იყოს. Albat ერთ-ერთი პირველია ეს რომ ინფრასტრუქტურა კონდეს გუნდს. Ну სამწუხაროდ ყველა გუნდს არა აქვს თავისი ბაზა, ასე ვთქვათ და ეს ხელი შემშველი ფაქტორია რა და იმედი მაქვს ნელ-ნელა რაღაცები წინ მიდის ხო ქართულ ფეხბურთში და იმედი მაქვს რომ ესეც გამოსწორდება. Სამწუხაროდ არ ჩვენ არ გვაქვს ესეთი რასაც ქვია ბაზა, თუმცა ვარჯიშობ დიღომში სადაც გააკეთდა ფეხბურთის ფედერაციამ გააკეთა ეს სტადიონები და ნუ იქ გვაქვს საშუალება რომ ვივარჯიშოთ და ნუ როგორც ვიცი ბატონ ტარიელ ხეჭიკაშვილიც გეგმავს რომ შეიძინოს ბაზა და იქაც მე ვფიქრობ რომ უფრო გაგვიადვილდება შემდეგ ამ ყველაფრის მიღწევა რაც ნუ იქ პირველი დამბიჯია რა თქმა უნდა თუ კლუბებს თავის სავარჯიშო პირობები აქვს ძალიან კარგი რა თქმა უნდა კლუბის განვითარდება ფეხბურთელებიც აუცილებელია ვიტყოდი რა ეს. ბატონო? აუცილებელია რა. კი, აუცილებელია და ეგ არის სამწუხარო. ფაქტიურად ყველა გუნდი ეგ დღეშია, ნუ შეიძლება დინამო გამოყო და ეხლა ალბათ ბათუმი. დანარჩენი გუნდები ყველა აი ამ დიდ პრობლემის წინაშე არიან და ეს ძალიან სამწუხაროა. ლაშა, სამწუხაროდ ცნობილია ვალესიასთან თანამშრომლობით, ეს ყველა ძალიან კარგად ვიცი და აი ამ ხრი რამე სიახლე თუ არის გაცვლა წნელების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი რამდენად გეხმარებათ ესპანური კლუბი თქვენს განვითარებაში? Თუ შეიძლება წელს გაფორმდა როგორც ვთქვი მემორანდუმი, ჩამოსულია ერთ-ერთი ესპანელი წნელი კურატორი ასე ვთქვათ, რომელიც აკვირდება ჩვენი აკადემიის გუნდების ვარჯიშებს, აკეთებს ანალიზებს, უშვებს იქ ესპანეთში. როგორც ვთქვი იქნება გაცვლითი ფეხბურთელები წავლენ ვალენსიაში სტაჟირებაზე, ასევე იქედან მოიწვევენ ტურნირზე გუნდებს და არის რაღაც შემოთავაზებები ფეხბურთელებზეც, თუმცა ჯერ არ მივსულართ ბოლომდე მაგ იმ ეტაპამდე, რომ ეს ფეხბურთელები ჩამოვიყვანოთ, მაგრამ არის მაგის
ideea țării, da, nu, și s-a zbăbat, rău, mă val și ies mohtes. Când gata, am tot să-l ușor contactez, al doilea cineva, da, s-a interesat, mi-si, șefa se va, cartul e pe amut, s-a iramuit, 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 Ahal gazdam Tsnelia, un nu cargim Tsnelia, Didi Hania, Saburtalo, Dinamo, Lokomotiv, ase shemizlia chamutvalo da ert-erti saburtalo iqo aris da dartsunebuli var momovalshits ikneba ekhlats arian zalyan kargi akhalgazdebi romlebits dartsunebuli var 2-3 tselitsatshi isev shiavseben pirvel gunts da gamoadgebian rogorc saburtalos ise sakartvelos eronul nakrebs momovalshi ai nakrebi akhsena baton allasham da ai guramtan gadaol ai am temit sakartvelos nakrebi tken batonov akhsenet chveni gundis zalyan kargi tamashi iunisis shekhodrebshi da chveni stumrebis shepaseba zalyan saintereseba guram ai qolaze metat ramogzont dges sakartvelos nakrebshi nu tamashi la tkomunda gasagebia magram mengoni ai qola aghnishnavs nakrebis visats vesaobat chven ai mauchi rom ai ganqoba gunchi kargi da Arăriți problemele bine, ați adrecând acolo, mi-ați făcut ze nagrebs. Ai tăcut niște zile de vor. Tăcut. Da, n-a fost să cătu să nagrebs a interesat. Da, că tăcut pe vint. Ora, ați și gândit zălian, tădi sit pădar, ați și cuarul de cărgi a uragan, modi se se rupt. Cu atas, vizi vizi gândați vizi, cei mei copii vii tămâș obenda, ei trebuie să fie. Văd stadion, se rupt. Ora, ați și cruli a nagrebi, da. Am irtobit, am irtianubit, am ședexat, acceptând, dar atunci, da, ucea cu arățelies, și eu ne-i tam. Oh, da, și sunt, da, legal, da, gona, ha, vili sa ne-am luat, sa ca toți cei care au pe mutele, zmona, ha, o să ți tau spate, endobidor, o să ți mut mirat, gama, izahe, pe nepeș. Sa e tot, pe mutira, nu ți-ai să te gândi cu oba, e sa e dan modis. Odi, zi, mit, rog, argat tamas, obda, ige. Tu ari ghep, ai pirone pe bealul, dar ce e gripon, mai întâi da zabuloba, mai întâi stânel tam ra ați scoată, da mochi de buleba. Dar tot s-a tamașep si ghep. Se ghep, am hreu, în goni, baton ma vilim, martla seriozul era la sebi, ceadu s-a catuel spre multe nagrepșe, imitoro, așcara tu, pe am venit tamașia. S-a tamașia. Da, es, e chidan modis, gantroba, gulci, e hlap, stânel, iager, lașa de aici, sro. Tu cargatari, dar tamoșepsi ghep, pe la cargatari, pe la etvanic ucinis, naglebi intrigebi, ești cu at gunci, da, naglebi, da, slaparakebi, gare, ta. Ho, tu ești intrigebi, argam cu agunț, ai mașini de liceu ardeșe, de frumos, cu așa, 6 septembrie, și asta rom. Tu de magaz vii unei, vreo. Tale, ca agata, am să-mi dai să vii lisani, eu li-am să hureba. Tu când ești ucinis, e pasiv, dar e interesant. Gundi, zalian, ai hasiati, am o aulina, gund, mam, eu picrop. Vili Matsipova iz ganlageba, ritic sheguizlia, aiam khasiatis gamolena, ai vinc tamashobs, mere vinc chedis, kho shetsvlaze, qelas etqobat, ro undat, tamashi undat mogeba, undat jini aqt. Es qelaperi chemi azit mtsneli zamsakhureba da, imtoro su qavda kargi pegurtelebi, tumsa shedegi ese doneze arasulis. Ar jansagi konkurentsia ubro, jansagi konkurentsia shekne, zalyan zari faktoria. Kho ekhla Cele barbici, șudicații gamuțola, bulgarita, șudicații da, e nahali, da, arabi s-ar gaucui de tot. Da, nu, cele barbici, movighet, magram, mainz, mitola, eco, kaitama, și eco, momente bi eco. Amitom, es, zankar, gero, aegeti, pe utele bi modzebno, rome, certat gilze, ori sami cație, pacti urat, da, vi s-ați da, e nep, cele barbici, ori cații gamuna clebi, zan. Liar gunde pentru sugucii, dar primul numărat tamashi, tunca am tamashze dau în așteptare și guizlia, că imediat și guizliat că ideu, magram, în acel moment ai bici și guizlo, gamar joiba, pacti urat moți n-am dat acest moment iar și vacne vine ta. Vătca, și ne vătca, iar ce da? Dominile bici peli. Cargi sariro, peuri așal gaz la peuri teli modis, n-a crepsi nici ieri. Aeru gadau credo, tehla. Ehla cuinsarian, ozdaerti, slis n-a crepsi. Ramdenime, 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 ramdenime
Pe picrobro, tu soret galon vitare te clai, snagrebi da, pe mutelebi, efti huti exiteli, ce în pirichi tu da umate de două, umate de două. E didi potențial, iaris, a hogat un nagreb și sta. Ho, sau urmezi bolos, când se dau brundet, s-a butat să partizani nu mai au șeful, trebuie să-mi dăm o istorie, că e cu totul așa. Ai am dat niște lovani, e strom, ce ni campionate, vim din Areops, da, onușia, cu ni gundi, da, pormașia, da, e strom, albanetis sezonul, da, sule bulie, da, hode, hode, am hanna guri, ma ce mi s-a amara. Vengoni, e Mă întreb dacă ești gulșimat care este mimartot. Ai am unicne lovanese, machisti. Ce am gulșimat care este mimartot, ce am avut în curșii stadionze, ta uci gospodarii, da. Iertat, da, am avut scot, e salvane la vida, upe m-am avut zem, iertat, e picrat. Zalian Kargi, Zalian Kargi. Da, mă mintea că au fost armate pe usurul ăla, s-a mutalos, ai am matat unicne lovanese, machisti, mă uisminetrom. Miznebi aris, imedebi aris, da, ai zalian gvindarom, es imedebi gamotes, kidev otkha sheakhsentsom, chveni gatsemis pirveli natseli stumrebi iqnen, samutalos nakrebi, samutalos tavari tsvneli lasha lunzade da am gundis pegmuteli gura koshteliani, chota khanshi ki chven ukve goris dilas tsarmadgenebs umas pizlebs. Tsarmatebebi momoval matchebshi da tsarmatebebi, tsarmatebebi da gelodebit mogebit. Gamarjebebit. Agakharit.